დღეს განვიხილავ ერთ ცნობილ თემას, რომელიც ჩვენში ხშირია ძლიერ. დაშევეხები სოფლის ცხოვრებას ათვალწუნებულს თვითკაცთა მიერ. მე შევეცდები რომ დაგანახოთ, ჩემი თვალებით სოფლის სამყარო და მისი არსის შეგრძნების შემდეგ თქვენი ლამაზი ცრემლები ვთვალო. სოფელი მას მხოლოდ სიტყვით ვერ შეიგრძნობთ და ვერ ჩასწვდებით ფლორას და ფაუნას. მისი სილამაზით დასუნით გაჟღენთილს კაცს უეჭველად გულიც კი წაუვა. თქვენ არ შეიგრძნობთ ბუნების სათქმელს, თუ არ მოусმენთ შლის ნუკრის ნაამბობს, ობოლის გრძნობებით ნათქვამსა სიტყვებს, ყინულის გულსაც რომ წამებში გაადნობს. თქვენ არ შეიგრძნობთ დილას სუსხიანს, არემარე თუ აავსეთ ჩივილით, სად მაღვიძერა რომ რეკავს დილით და სად რომ მამალი გაღვიძებს ყივილით. თქვენ არ შეიგრძნობთ მიწის ზედაპირს, ქუსლიანებით რომ მსგამლოთ მანძილი, თუ ფეხშიშველმა არ გაიარეთ მერწმუნეთ ისე არაა მარტივი. ვერც იმას შეიგრძნობთ რა არის ბავშვობა, თუ ერთხელ მაინც არ ჩავარდით ტლაპოში და უქონლობის მორევში იმ დროს, თუ სიხარულით არ გწმიათ კალოში. აქ ხომ ყველაფერს თავისი ხიბლი აქვს, მათ შემხედვარი სწრაფად ძგერს გული. თქვენ გასაკვირად იცით რა მოგნოს ხაოთ წვიმის შედეგად თვით მიწის სუნი. აქ წელიწადის 4 დრო ბობოქრობს, ეჯიბრებიან ერთ ურთსა წლობით, თუ ვინ აჯობებს ბუნების მოხატვითთვის შეამკობენ დიდი სახოტბით. აქ კანონები აღარ მოქმედებს, არც არავის აქვს კვლავ შექმნის უფლება და ამ ყველაფრის შემდეგ მე ვამბობ, მხოლოდ მთებშია თავისუფლება. აქ თუ არ მოხვალთ ცოტა ხნით მაინც, ამთის გუნებას თქვენ ვერ მიხვდებით. ტყე და ბუნება დედამიწისთვის იცით რა არის, მწვანე ფილტვები. თქვენ ვერ გაიგებთ რა არის სითბო, ეგ სითბო არა, მე სხვაზე ვამბობ. ზამთრის სუსხიანს რომ შეესწრები და გაყინული დაძმაზე დარდობ. გაივლი ქარბუქს ოხრით და გოდებით, სულ მოუთქმელად მიიწევ შინისკენ. ისვლეც არ გავს მდიდრულ სასახლეს, თუმც მაინც ჩქარობ ფიცრული ბინისკენ. შეხვალ, დაანთებ ბუხარს ნაცრიანს, აგიზგიზებ ცეცხლს ყოვლის გამთბობს. სარკმელზე დადგამ ანთებულ სანთელს, პატარას მაგრამ სიბნელის ნათობს. შეიკრიბებით მთელი ოჯახი, ანთებულ სანთლის პატარა შუქზე. იმუსაიფებთ 1000 რამეზე ინტერესით და ხიმილით ტუჩზე. ჰო, ამ დროს ჩნდება ნამდვილი გრძნობა, მეტი საერთო ერთურთისადმი. ასეთი ტკბილი ოჯახი ამბობს, მე თქვენ მიყვარხართ, ადრეც მიყვარდით. სოფელი, ეს ხომ არწივის ბუდეა, ცის კამარასთან ახლოს მწვერვალზე, სანამ ცუდ სიტყვით კარგად დაფიქრდით, მანამ იკბინეთ მწარედ ენაზე. არ ვიცი, რატომ გძვლთ ასე ეს სოფელი, არ რატომ გვერჩით ასე მის მცხოვრებს. თუ ვინმე მის თქვა სოფლელი ვარო, თქვენ წყალს გაატანთ მის გრძნობებს ყოველს. აითვალწუნებთ, გვერდზე მიაგდებთ, ისე გაუვლით თითქოს არც არსებობს. ძირს თუ წაიქცა ზემოდან დასქერით, ამ დროს კი სხვა ამბობს, მინდა რომ გათელოს. ყველაზე ცუდი კი იცით რა არის? დავინ იქცევა სწორედ რომ ასე? დღეს რომ ქალაქლობს, მაგრამ გუშინ რომ ჩანთა და ჰქონდა სიმინდით სავსე. რახან მოშორდა სოფელს მადლიანს და მიაშურა ქალაქს დიდებულს, თავი მაგარი ვინმე ჰგონია, თუმც კვლავ ვიხილავთ მას ატირებულს. არა, ეგრე ლამაზო, შენ თუ გონია რომ შეიცვლები. ერთი რამ კარგად დაიმახსოვრე, მიწა იყავ და მიწად იქცევი. მე არ დავმალავ რომ სოფლელი ვარ, ეს ჩემთვის სულაც არაა სირცხვილი. თვით მაწანწალა ცხოველის სახელს, მირჩევნია რომ მერქვას მგლიშვილი.